آره ما تو بیگول دقیق کرد قدم آها اتوماتیک داری شاه نخید نخید الحمدلله مسلمانی وا گدای جی واپسی گدای گای کاشیا اسامار اون نخت را او کانال وار آره سیسخلی است تو بیس قنداقی اگه کرد قسم مسکرا وتا ایمات وینی چی درم دنیاری اندام دیتا وات می مگاتی شما خاوار ویترو ایگنه دا گلاخه دا تاوی گلاخه ایشینی نخید جیر را دغشی یاریم پروتاتوم سایقوان ارا پری گولی زا تینا افته گو بس ایمیز گولی دا نو تایقب تو چوی سارو سارو زی تو اردن رنگریوازه خاتریبیدین دنگریوازی ის გული და დახოცეს ხალხი. ეგ არის ჩვენი დემოკრატია. ეს არ უქნია არც მიშას რო აბრალებენ და არავის. მაგარი დემოკრატია. საბჭო ერთიგანი განახორციელეს. საბჭო ერთის დიქტატურა, საბჭო ერთის ათეიზმის დროზე რომ კეთდებოდა ისეთ ისეთი საქმეები, საბჭო ერთი უღმერთო კომუნისტები რომ აკეთებდნენ, იმაზე მაგარი გააკეთეს. დღეს დემოკრატიული სტატუსი რომ საქართველოს იმის მესაჭეებმა. ეს თავრობის ბრალია უპირველესად. მის პარლამენტიდან დაწყებული თავრობის ბრალია ესა. სხვა არავისი არა. იმიტომ რომ სამართა დამცავი ორგანოები რომ თავის დონეზე ყოფილიყო ახა, ისინი ვერ გააკეთებდნენ ის პროვოკატორები ამ აბას თუმანი, ნინო წმინდა, ახალქალაქი, ახალციხე, ბორჯომი, ადიგენი, 20 პიკაპი იყო მოვლენილი აქ. თუ სახელმწიფოს დონეზე არ არის, გეკითხები თქვენ. არა, ეს მარტო მაგასო. რატო? რის გულიზა, მაშინ საიდან მოვიდა? ძალაი რასაც პოლიციელებმა შეურაცხყოფა მიაღენეს მორწმუნეებს, ე, გალახული ადამიანები არიან, ბევრი დაჭერილი არიან, წაყვანილი ხავა. ალბათონო, აი შავი ვარ, რა, ტანზე, აგენ ნახეთ ისიც ხოს. და დახეები ან ამაში ჩვენ მაინც გამიმარჯვე. აი ასეთი პოზიცია ჩვენი მინარეთის დემოკრატიული ქვეყანაში. და დანარჩენები დიდი მადლობა პრემიერ მინისტრ მაგრამ ხო? თუ არ დასაჭა ისინი რომ დააშავა ესენი? ისინი ნახეთ ფურალია. დავიდეთ ახლა ახალებს გამოვიდეთ. მობძანდით ქალბატონო და ნახეთ თქვენი თვალით მაგენის ნამუშევარს სადა ადგილის პოზიციაში არის ადგილში იქნება ადგილი ახალციხეში არის დემოკრატიული ქვეყნის პოლიციამ რა დღეს ჩააყენა ხალხი ის ნახეთ ნემცებს არ გაუგებდი ისინი მიაკეთებენ ეს რაც არ გააკეთეს არ გაკეთებულა იერიში არ გაკეთებულა ნემცებს არ გაუგებდი ვაფშე რომ ჩამოსული არ იყვნენ. მაგის გამო შეგვაგინაო ორმა კაცმო. და ისეთ გულად წაიყვანეს. აა ორი კაცი იმიტომ არ ყანია, რომ შეგვაგინაო. იარაღი ესროლეს ხალხს. კაცი თა ილის 8 საათიდან დაჟე მანამდეც იყო აქ ადიგენის რაიონის პოლიცია მობილიზებული, მათ შორის ახალციხე, სამცხე-ჯავახეთიც და რა თქმა უნდა, აქ მოსახლეობა მის ყველაფერი არაფერი არ იცოდა და სამწუხაროდ ეს გლახმედება მოხდა. ეს იყო სამლოცველოს ატრიბუტი. და მოვიდნენ ამან ვანდალურად. სვარკით, ავტომატებით, გრანატამიოტებით და აიღეს და წაიღეს.